ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 12 კანდიდატი. კოალიციის სახელით საპარლამენტო მანდატების მოპოვებისთვის გურჯაანში მანანა ბერიკაშვილი იბრძოლებს, თელავში დელა სამხარაული, აბაშაში ირაკლი საბალუა. ცენტრში გურა მოდიშარია, ფოთში ეტა ბესელია, ლენტეხში დია გაზდელიანი, ბათუმში მურმან დუმბაძე, ქედაში დავით ანანიძე, ქობულეთში ფატი ხალვაში, შუახევში შოთა ზოიძე, ხულოში ზია სარდინაძე, ხელვაჩაურში კი როსტომ ხალვაში. დავიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, კალბატონი მანანა ბერიკაშვილი, გახლავთ გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, კალბატონი მანანა, პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ეკონომისტია პროფესიით, თელაველი კაცია. იცის ყველა პრობლემა თავისი კუთხის. სამეგრელოს რეგიონზე გადავდივართ. ირაკლი საბულუა. ახალგაზრდა, მოძანით. აბაშის კვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. ბატონი გურა მოდიშარია. მაგრამ გურა მოდიშარიაზე შემიძლია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარი პიროვნება. წერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, ძალიან საყვარელი ადამიანია და მე მგონი ძალიან საინტერესო კანდიდატი იქნება. სენაკი გამორჩა, სენაკში, ია. სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კალბატონი ეკაბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად ისნობთ ეკას, იურისტი, ყველასაც კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. მეგზელი კალბატონი გახლავთ. მე მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის ხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს. და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა.